მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეთერული სხეულების ხედვის ტარო. ბიოველის ხედვის ტარო. Ну, მე ესე აღვიქვა აი ამ წარწერას, აი ამ შეფერილობას, ამ გაფორმებას, რომ ეს ტარო ხედავს ბიოველს. Romelic შედგება თავის მხრივ შვიდი ფერისაგან, როგორც ცისარტყელა ისე. Ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასე თემაზე: რა ბედნიერებას გიმზადებთ ზეციური ძალები? Მოდით ვნახოთ. Რა ბედნიერებას გიმზადებთ ზეციური ძალები? Რა ბედნიერებას გიმზადებთ ზეციური ძალები? Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Როგორ ხედავთ? Ეს პირველი შეკითხვა იქნება ასეთი. Მაგრამ პირველ რიგში, სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდე და სანამ საუბარს დავიწყებდე ამ თემაზე, თუ როგორ რას გიმზადებთ ზეციური ძალები, რა ბედნიერებას, რას იკეთეს? Მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ტაროს არხი, რა თქმა უნდა, თუ თქვენი სურვილიც არის. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ იყოთ აი ესე სტუმრის სტატუსით შემოსული და თქვენ აღარ გამოგრჩებათ აი ეს ჩემს მიერ ატვირთული ვიდეოები და ეს ინფორმაციები. ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, უღრმესი მადლობა. ვინც ახლა იწერთ ტაროს არხს, თქვენც უღრმესი მადლობა. Მადლობთ ყველას. Ესე იგი, თქვენთვის იშლება ტარო, რომელიც ხედავს ბიოველს. Აი, ესე დავაკონკრეტებდი, ესე უფრო მირჩევნია. Უკვე მეცოდინება, როგორ ტაროსთან მაქვს მე საქმე და რა მიმართულებით მივიღებ პასუხებს მისგან. Მოდით შევხედოთ. Ჯერ პირველ რიგში შევეკითხები აუდიტორია, რომელიც მიყურებს აი ახლა, რომელიც მისმენს, მათი განწყობა. Მათი განწყობა, მე თქვენს განწყობას გავიგებ ტაროსაგან. Რა თქმა უნდა, უმრავლესობაში, თორე ეს არის საჯარო გაშლა, თქვენ ძალიან ბევრნი ხართ. Ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის. პერსონალურად რომ იყოს ტაროს გაშლა, მაშინ კონკრეტულ პიროვნებაზე დავსვავდი შეკითხვას. Ეხლა მე მაინტერესებს აუდიტორია. ზოგადად როგორი განწყობით მიყურებს აი ეხლა მე? Როგორი განწყობით? Რა კარგია? Რა კარგები ხართ, როგორ მიყვარხართ, რომ იცოდეთ? Აი ესე ხართ, ჩამსხდრები და მისმენთ. Და ერთი სული გაქვთ, რა ინფორმაციას გაიგებთ და რა ინფორმაციას მიიღებთ. Აი ზუსტად აი ასე ხართ, აი ჩამსხდრები, აი როგორც ეს ბავშვები არიან. ძალიან მიყვარხართ, ძალიან. მოკლედ, ესე იგი, რა ბედნიერება მოდის თქვენთვის? Რა ბედნიერებას გიმზადებთ სამყარო თქვენ? უზენაესი ძალები. Ნახოთ, შევეკითხოთ. პირველი შეკითხვა მოდით ასეთი იყოს. თქვენი მდგომარეობა ეხლა. Რა განცდებში ხართ? Რა ფიქრები გაქვთ? Რა გაწუხებთ? Მოდით აბა შევეკითხოთ. Როგორც წესი და როგორც აქტუალური საერთოდ თემა, აი ამას შეხედეთ, ნახეთ, ორი ადამიანის ურთიერთობას ეხება ძირითადად თქვენი ფიქრი. ორი ადამიანის ურთიერთობა. როგორ იქნება, რანაირად იქნება, ხედავთ რა ფერებში გადადის, ნახეთ, აი იმიტომ ქვია ამ ტაროს ეთერული სხეულების ხედვის ტარო. შვიდი ფერი, ცისარტყელას ფერებში, აი ნახეთ. Ხო, მოკლედ, აი ეს არკანი მიუთითებს, ესე იგი, ორი თასების ორიანია ეს არკანი და მიუთითებს ორი ადამიანის გრძნობაზე, ორი ადამიანის გაცნობაზე. შეიძლება ეს ურთიერთობა დაწყებულია, ან შეიძლება დაიწყოს. მაგრამ აი რამდენად ხანგრძლივი იქნება ეს ურთიერთობა? აქ ცოტა კითხვის ნიშნები მაქვს, რამდენადაც რა არის, იცით, ძალიან სპონტანურად ხდება ეს გაცნობა.
ერთი ნახვით რომ მოეწონებათ, აი ძალიან ძალიან რომ მოეწონებათ ქალბატონს და მამაკაცს ერთმანეთი, ხო? აი რაღაცა ისეთი შინაარსია დევს აი ამაში. უფრო ხორციელი ტოლვა რაღაცა ისეთი. ეს არ არის მენტალურ დონეზე მოწონება. Ეს არის უფრო ხორციელ დონეზე მოწონება. Ну ძალიან რომ მოსწონთ ერთმანეთი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Მოდით ნახოთ ახლა თქვენ ვისაც გეცნობათ ახლა ეს სიტუაცია ჩაუსხედით და მომისმინეთ. Აბა ნახოთ ერთი გაგრძელება კონკრეტული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. Კონკრეტული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ეს ადამიანი შეიძლება ითქვას რომ თქვენ დააბრმავეთ თქვენი მო არ ვიცი რითი, მომხიბლელობით, შარმით, დიპლომატით, ჭკუით, გონებით, ქალურობით თუ არ ვიცი რითი დააბრმავეთ, მოკლედ თქვენ როგორც მაგი ისე ჩახართ ამ პიროვნებასთან მიმართებაში ნახეთ. აი, გამოშთით თქვენ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, თქვენს მიმართ ეს ადამიანი არის დაბრმავებული, დატყვევებული. Ვერ ხედავს რეალობას, უკვე აღარ აინტერესებს არაფერი. Გესმით და იმიტომ ვამბობ, ეს არის ძალიან რაღაცა სპონტანურად წამოსული გრძნობა. Ძალიან რაღაცა ძლიერი. თქვენ მოახდინეთ ამ პიროვნებაზე ძალიან დიდი ზეგავლენა. არ ვიცი როგორ მოახერხეთ ეს, ძალიან კარგი რომ მოახერხეთ და ნახოთ აბა შემდეგ განვაგრძოთ. განვაგრძოთ შემდეგ. Თქვენი გრძნობა მის მიმართ, თქვენ როგორ ხართ მის მიმართ, აბა ნახოთ. ესე წამოვიდა 19 არკანი მზე. თქვენს ბედნიერებას საზღვარი არ აქვს. იმდენად ბედნიერად გრძნობთ თავს. როგორ მინდა იცით, აი რო რეალობაში ახდეს აი ეს ინფორმაცია. თქვენი ბედნიერება რომ გააგრძელდეს აი ეს ბედნიერება, დაგვირგვინდეს თქვენი დაოჯახებით. იმდენად ბედნიერები ხართ ორივე. ვნახოთ, კარგით განვაგრძოთ აბა. განვაგრძოთ ამ არკანებს არ ვურევ დასტაში, აი აქ ვტოვებ. შემდეგ აქ რა შეიძლება კიდე დავსვათ რა შეკითხვა. ამ ურთიერთობის, აი ამ გრძნობის სიღრმე მაინტერესებს, სიღრმე. ეს არ უნდა იყოს ზედაპირული, ხო? ეს არ უნდა იყოს ძალიან მალე გასვლადი და აი მალე რომ მიინავლება ხოლმე რაღაც აი ეს მუხტი და რომ ჩაქრება, არ მინდა რომ ასე იყოს, რა თქმა უნდა. მინდა რომ დიდხანს გაგრძელდეს. აბა ვნახოთ ახლა ჩემი სურვილი და ტაროს ინფორმაცია თუ დაემთხვევა ერთმანეთს. მინდა რომ აი ამ ბედნიერებაში იყოთ ორივე დიდხანს. აბა ვნახოთ, შევხედოთ რამდენად დიდი ხანი გაგრძელდება ეს ურთიერთობა. აქ ჩანხართ თქვენ, ჩემო კარგო, აი თქვენ ხართ აი ამ როგორ გითხრათ? მედიატორი, მედიატორი კი არა, რა ქვია იმას კაცო? აი წამყვანი, ძირითადი როლი, ძირითადი მამოძრავებელი, გენერატორი თუ გინდა, რა ვიცი, რაც გინდათ ის და არ ქვით. ძირითადი წამყვანი, მუხტი მოდის თქვენგან ამ ურთიერთობის. როცა გენდომებათ, თქვენ ჩააქრობთ ამ ურთიერთობას. ეს თქვენზეა დამოკიდებული. გინდათ ჩააქრობთ, გინდათ გააგრძელებთ, თქვენზეა დამოკიდებული. მოკლედ, აი ამ მამაკაცის სული არის თქვენ ხელში, ასე ვთქვათ. კვერთხების დედოფალი, ხედავთ რა ლამაზი დასტაა. რა ლამაზი დასტაა და ეს დასტა კიდევ აი არ შემიძლია რომ არ ვახსენო. ადამიანი, ქალბატონი, შესანიშნავი პიროვნება, ვინც გამომიგზავნა ეს დასტა საჩუქრად. ყოველთვის რამდენჯერაც კი აი ეს მშვენიერი დასტა ეს გაბწყინდება ვიდეოში, როგორ შემიძლია რომ არ გავიხსენო? ჩემი მეგობარი, არ ვიცი სახელი დავასახელო თუ არა, რამდენად მოეწონება მას, მაგრამ ჩემს გულში ხომ არის. მოკლედ კიდევ და კიდევ დიდი მადლობა მას. ხო, რაც შეეხება კიდევ დაუბრუნდები ახლა ამ აი არკანს. ხო, აი აქ ჩანს კვერთხების დედოფალი, ეს არის ნებიანი ქალი, სექსუალური ქალი. იმზიდველი, ჭკვიანი, წარმატებული, მასში არის დიდი პოტენცია, ნიჭი. მოკლედ, ეს ქალბატონი, აი ვისაც, ვინც რომელ მამაკაციც იქნება თქვენთან, ხო? აი ბედნიერი იქნება თქვენს ხელში.
და უნდა ეცადოს ყველანაირად, რომ შეგინარჩუნოთ, რომ არ დაკარგოთ, რომ არ გაგიშვათ ხელიდან. Unda eqos chkua da goneba, rom daafasos tkveni ai es ragatsa mravalmkhrivi nichi rats aris tkvenchi. Svatashoris tken ra gakhasiatebt itsit, mistiuroba, mizidulobas shegitsliat, energetikulat izidavt. Ai tkvens khelshi vinch chavardeba metsodeba ukve, imitoro is advilat vegar dagaghtsevt tas. Tken shegitsliat ai es ragats miizidot mamakatsi. Cărgit, vnachot, aba, ერთი შევხედოთ. Შევხედოთ, ეს მამაკაცი რა დღეშია ახლა, აი ამის პარალელურად, როცა თქვენ ასეთ მიზიდულობაში ხართ და ასე იზიდავთ მას. Aba, vnachot, რა განცდებშია ეს პიროვნება, აი ეხლა, ამ ეტაპზე, დღეს. Ah, აქ ჩანს აჟი ახალგაზრდა მამაკაცი. Ახალგაზრდა მამაკაცი ცოტა არ იყოს გაღიზიანებული მართლაც. Იცით რა არის, შეიძლება ამ ადამიანს აღიზიანებდეს რა? თქვენი უპირატესობა. Იმიტომ რომ ის არ არის მიჩვეული ამას, რომ ქალზე იყოს დამორჩილებული. Ამ ბიჭს, აი ამ მამაკაც ბიჭია თუ უფრო ბიჭია რა, აი სადღაც ეს 30 წლამდე. Ამ მამაკაც თავის თავზე დიდი წარმოდგენა აქვს. Da, მიჩვეულია, რომ პირიქით მას ემორჩილებიან ქალები. Da, ამ შემთხვევაში კი რაღაცა შეიცვალა როლები. Ცოტა ეს აღიზიანებს. Მოდით ნახოთ, მე ძალიან მაინტერესებს ახლა ეს ურთიერთობა. Აი მაგალითად, მიმდინარე წელს როგორ ჩანს ამ ურთიერთობის გაგრძელება? Ამ ურთიერთობის გაგრძელება როგორ ჩანს? Ეს მამაკაცი არის მცდელობაში, რომ შეინარჩუნოს ეს ურთიერთობა. როგორც შეუძლია, მის ძალებს აღემატება უკვე, იმდენად მოსწონხართ, იმდენად არ უნდა თქვენი დაკარგვა. Მისი აქტივობა ჩანს, მისი აქტივობა, რომ შეგინარჩუნოთ. აქ ჩანს ცხრიანის მონეტები, ხო, მისი აქტივობა. Შემდეგ და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ფინანსურად კმაყოფილება ჩანს, აი ამ პიროვნების მხარეს ფინანსური კმაყოფილება ჩანს. ეს ადამიანი აი ამ რომანტიკულ ურთიერთობაში იმყოფება, მაგრამ თან პარალელურად თავისი რაღაცა საქმეც აქვს და იმასაც არ აკლებს ყურადღებას სხვათა შორის მინდა გითხრათ. იმიტომ რომ ეს მისი საქმე მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ძვირფასი. Და სხვათა შორის აქ კიდევ ჩანს ერთი რაღაცა. Ამ პიროვნებას აქვს კიდევ პერსპექტივაც ჩანს, რომ კიდევ უფრო გააფართოვოს თავისი საქმიანობა. აქვს რაღაც ეს პოტენციალი. Კარგით, აბა მოდით ნახოთ ახლა თქვენი სერიოზულობა, რამდენად სერიოზულია ეს ურთიერთობა თქვენთვის. Ხომ არ ერთობით შემთხვევით, აბა ნახოთ, რამდენად სერიოზულია. Მოკლედ, თქვენ ამოდიხართ როგორც, აი შეხედეთ ნახეთ, როცა ქალი იმორჩილებს მამაკაცს. Ну, ამ შემთხვევაში მამაკაცია საუბარი და ამ მამაკაცთან დაკავშირებული სიტუაცია. სიტუაცია. თქვენ იმორჩილებთ, თქვენ ჩანხართ როგორც ძლიერი ქალი. Ეხლა მოდით, მარტო რომანტიკული ურთიერთობა ხომ არ არის, ხო? რა ბედნიერებას გიმზადებთ? ზეციური ძალები. Რა ბედნიერებას გიმზადებენ? Ну, კი ბატონო, ეს ერთი ბედნიერება, რომანტიკული ურთიერთობა, თქვენ ბედნიერად გრძნობთ თავს. მაგრამ ჩვენ არ ვიცით ახლა როგორ გაგრძელდება ეს, ხო? რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. მოდით ახლა დავაკონკრეტოთ, რა ბედნიერებას გიმზადებენ ზეციური ძალები. ნახოთ. ეს არის ჩვენი ვიდეოს ძირითადი თემა. რა ბედნიერებას გიმზადებთ ზეციური ძალები? თქვენ ცხოვრებაში რაღაც ერთი პერიოდი მთავრდება. შეიძლება ითქვას, რომ უკვე აი ამ ურთიერთობით იწყება ბედნიერება, რაღაც ბედნიერი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. Და მინდა გითხრათ, რომ გაჩვენოთ, მონეტების მეფე ამოვიდა თქვენთან. ნახეთ, რა ბედნიერებას გიმზადებთ, მამაკაცი, რომელიც არის ფინანსურად ძლიერი.
შესანიშნავ თქვენ ძალიან კარგად იცით რომ ეს ამ ტიპის მამაკაცი მე ძალიან მომწონს და ძალიან პატივს ვცემ. ეს არის მონეტების მეფე. საერთოდ აღწერაშიც ესე წერია. ეს არის პიროვნება, სერიოზული პიროვნება, კარგი მეოჯახე, ერთგული, სიმპათიური, თავისი ცოლის მოსიყვარულე და იმდენად უყვარს თავისი ოჯახი რომ აი არ ვიცი თავისი ცოლის გარეთ ვინმე რომ შეუყვარდეს და ჯერთი ეს არც მოხდება. ქალი რო გამორჩეს ვიღაც, აი ანგელოზივით ქალი რო გამორჩეს, ხო, თავის ოჯახს არ უღალატებს. არ უღალატებს, იმიტომ რომ თავისი ოჯახი ეს არის მისთვის აი მკიცე, ციხესიმაგრე. და მას გონია რომ თუ უღალატებს, ჩამოიქცევა ეს ციხესიმაგრე და მისთვის ეს დაუშვებელია. ამიტომ აი ეს მამაკაცი, ვისთანაც ამოვა ეს მონეტების მეფე, ეს არის ძვირფასი. მეუღლე იქნება თქვენთვის, ძვირფასი мама იქნება თქვენი შვილებისთვის და ეს კაცი თავისი მშობლებისთვისაც შესანიშნავი შვილია. აი ზოგადად ამ პიროვნებაში არის შერწყმული ძალიან ისეთი ადამიანური, პიროვნული რაღაცა ისეთი თვისებები, რაც мамаკაცს უნდა გააჩნდეს. მოკლედ აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. და მე ახლა მინდა რომ შევკრიბო ეს არკანები, ბედნიერი არკანები, რაც ამოვიდა თქვენთვის. ცოტა ხანს დავაპაუზებ და ახლავე გაჩვენებთ. აი ნახეთ, აი ეს არკანები, რაც აი ამ გაშლაში ამოვიდა. ხედავთ ხო, წინავს პირდაპირ ისეთი დასტა, ისეთი ულამაზესი. ისეთი ულამაზესი, ისეთი უნაზესი. ნახეთ, აურის ფერებში ამთლიანად. როგორი სილამაზეა. აი ესე გამოიყურება აი ამ ბედნიერ ბედნიერი არკანების პროგრამა შედგა და შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ რომ თქვენთან მიმართებაში იმუშაოს აი ამ პროგრამამ, ამ ინფორმაციამ, რამდენადაც თითოეული არკანი ეს არის საიდუმლო. თითოეული არკანი შეიცავს თავისი სიმბოლოებით განუმეორებელ რაღაც ინფორმაციას და ერთგვარ პროგრამას. ტაროს შეუძლია ცხოვრების დაპროგრამება, ადამიანის დაპროგრამებაც. მოდით, დაპროგრამდით კარგად, პოზიტიურად და აი ამ იმედით. რა თქმა უნდა, იცით, ვიზუალიზაცია, როგორც ვიზუალიზაციაში, აი ესე ჩართეთ აი ეს პროგრამა და ვიზუალიზაცია ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება. მატერიალიზდება. აი ესეთი არის თქვენი პროგრამა. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, აი ამ შვენიერი ინფორმაციის საპასუხოდ თქვენი მადლიერება აუცილებელი იქნება. თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეგეხებათ თქვენ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, აი ესე დასვავთ. თქვენ იქნებით შემკითხველი. ესევე დასვავთ, აი, როგორც მე და თქვენ ვართ აი ესე. დასვავთ ტაროსთან შეკითხვას, თქვენს შეკითხვას და მიიღებთ პასუხს ინდივიდუალურად აი ამ შეკითხვებზე. აი ამ პასუხებით თქვენ იქნებით დამშვიდებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული, გაფრთხილებული და რა თქმა უნდა შეიარაღებულიც. გეცოდინებათ უკვე რა სიტუაციაში რას მიიღებთ, გახვიდეთ თუ დარჩეთ და ასე შემდეგ. ბევრი რამე გეცოდინებათ უკვე წინასწარ. თუმცა ამ ყველაფერზე პასუხები არის უკვე ჩვენშივე. მაგრამ უბრალოდ ტარო გვეხმარება რამდენადაც აი ეს ინტუიცია, ეს ქვეცნობიერი ინტუიცია, ფარველი ანგელოზის დახმარების, აი ეს ხმა, ხმა, ქვეცნობიერის ხმა, გულის ხმა, რასაც ქვია. ცოტა არ იყოს ჩახშობილი გვაქვს, იმიტომ რომ ის მოიტანა ცხოვრებისეულმა, აი ამ ტემპმა, ამდენმა საფიქრალმა და ადამიანმა გამოიგონა, ასე ვთქვათ, ტარო, რომლის საშუალებითაც იგებს თავის გულის ხმას, რას კარნახობს სამყარო, აი ამის საშუალებით. ღმერთმა ქნას რომ ისე სულიერების დონეზე ისე ავსულიყავით რომ ჩვენ ტარო აღარ დაფშვირებოდეს. ადამიანი რომელიც სამყაროსთან არის დაახლოებული, სამყაროსთან ღმერთთან საუბრობს, სამყაროსთან საუბრობს, როგორც მეგობარი აი ესე ყავს გამხდარის სამყარო, თქვენს ჩივილებს,
მეგობარს კი არა, სამყაროს უნდა უყვებოდეთ გესმით და რაც უფრო ხშირად არის ადამიანი ამ კონტაქტში, ხო, მით უფრო უმითარდება ინტუიცია. ამიტომ აი ასეთი სახით თქვენ შეგიძლიათ ინტუიცია განივითაროთ, გაიძლიეროთ ეს გულის ხმა, ეს ქვეცნობიერი მესამე თვალი, აი რაღაცა ესე. ესაუბრეთ სამყაროს. აუცილებლად მიიღებთ თქვენ პასუხებს ყველაფერზე. აი მაგალითისთვის გეტყვით ახლა. აი ღმერთო, თუ გინდათ ღმერთით მიმართეთ, თუ გინდათ სამყარო უფალო, ნუ როგორც გინდათ. ზეციურო мама, აი რაღაც ესე. ღმერთო, მაგალითად მე ღმერთს ვამბობ. ღმერთო, გადმომხედე. იმიტომ რომ ესა და ეს საკითხი მაქვს მოსაგვარებელი. აი დავუშვათ ისე მაგალითს გეუბნებთ როგორც ფორმულირებას. ღმერთო, გადმომხედე, ესა და ეს საქმე არის მოსაწესრიგებელი. როგორ მოვიქცე? როგორ მოვიქცე? რას მირჩევ? რას მირჩევ? აი ხო, ეტყვით ახლა ამას, ხო? შემდეგ გაჩერდით. გაჩერდით და დაელოდეთ პასუხს. დაელოდეთ პასუხს და ეს პასუხი მოვა. ისევ თქვენშივე მოვა, რამდენადაც ჩვენშია ეს სამყარო, გესმით? ჩვენ ვართ სამყაროში და სამყარო არის ჩვენში. სადვეძებთ ღმერთს, როცა ის ჩვენშივია, ხალხო? სადვეძებთ ღმერთს, როცა ჩვენშივია, სამყარო არის ჩვენში. ჩვენ ვართ მჭიდრო კავშირში სამყაროსთან. მოკლედ, ეს კიდევ სხვა თემაა და ძალიან შორს წაგვიყვანს. აი ასეთნაირად დავასრულოთ მოდით დღევანდელი საუბარი. მინდა გითხრათ უღრმესი მადლობა თქვენ ყველას, ვინც მიყურებდით, ვინც გამოიწერეთ დაროს არხი, აი ეხლა ამ წუთას, ვისაც გამოწერილი გაქვთ და ხართ ჩემი სრულუფლებიანი ტაროს არხის წევრები, ყველას დიდი მადლობა თქვენ. ჩემს ერთგულ მაყურებლებს ყველას დიდი მადლობა. მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.